ბევრი მეუბნებით ბულბულატორის შემდეგ აზრი არ აქვს, ვერაფერს ვერ გძლობ, გინტარიანით მოვწიო, გინდ ჯოინტით მოვწიო, გინდ ბონგით. ერთს გეტყვით, შემოგარგებო, ერთ აი ესეთ კარგ რჩევას მოგცემთ. თუ გინდათ მარიხუანას თელია ის კარგი, რაც გააჩნია ეს შეიგრძნოთ, მაშინ აუცილებლად უნდა მიატოვოთ აი ამ ბოთლით მოწევა და უნდა გადახვიდეთ უფრო ცივილიზებულ და უფრო კულტურულ ფორმაზე აი ამ მოწევის. კულტურულ ფორმას ვეძახი მე ტარიანით მოწევას და აი ბონგით მოწევას თუნდაც, თუნდაც ჯოინტით მოწევას. გარკვეული დრო ჭირდება, როდესაც ადამიანი თუნდაც სიგარეტ, მსხვილი სიგარეტიდან მწვრილ სიგარეტზე როცა გადადის, რაღაც დრო ჭირდება მას, ხო? იმისათვის, რომ შეეჩვიოს აი მწვრილს, იმიტომ რომ დიდი დოზა აქვს, დიდ დოზაზეა შეცვლილი. ანალოგიური არის მარიხუანას შემთხვევაში, როდესაც ბოთლით ვეწევით, თითქმის ერთ სიგარეტს ერთ ამოყვანაში ვეწევით, ხო? ასე გამოდის. და როდესაც უკვე სიგარეტზე გადადიხართ, ან ტარიანზე გადადიხართ, არ არის უკვე ეს დოზა საკმარისი და აი მას ორგანიზმს გარკვეული პერიოდი ჭირდება, რომ ეს დოზა ჩამოვიდეს, დააგდოს და გადავიდეს უფრო ნაკლებ დოზაზე. ასე რომ თუ გინდათ მიტოვება, დიდი რაღაც ეს პრობლემა არ არის. გადადით 1-3-4 დღე გაუძელით და ჩვეულებრივი ეფექტი ექნება და ჩვეულებრივად იგრძნობთ მთელ აი ამ მარიხუანის ხიბლს.